დღეს ჩვენ დავიწყეთ ხელმოწერების კამპანია მთელი აჭარის მასშტაბით. ჩვენ 10000-ობის მოქალაქე ჩვენს პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ გმირთა სკვერი არ გასხვისდეს, აღდგეს თავისუფლების მოედანი და გმირებს მიეკუთვნება შესაბამისი პატივი. ამ პოზიციას დავადასტურებთ ხელმოწერით და 10000-ობით ხელმოწერას შევიტანთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის სახელზე. ეს იქნება ჩვენი კიდევ ერთი კატეგორიული მოთხოვნა და ჩვენი პოზიციის დაფიქსირება, რომ არ შეიძლება მშენებლობა იმ ადგილზე, რომელიც არის ჩვენთვის ისტორიული და სადაც საქართველოსთვის, ასე ვთქვათ, თავგანწირული გმირები განისვენებენ. დღევანდელი შეკრების მიზანი ეს არის, რომ განვაცხადოთ საჯაროდ ამ კამპანიის დაწყება. საქართველოს მოქალაქეები, მოვითხოვთ, გაუქმდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს და შპს სისტემის შეხვედრის 2012 წლის 17 იანვარს გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც კომპანია საკუთრებაში გადაეცა ყოფილი თავისუფლების მოედანი. ამასთან მოვითხოვთ, აღდგეს თავისუფლების მოედნის სტატუსი 2011 წლის 30 დეკემბრამდე არსებულ ფარგლებში. თავარი საკითხი არის ის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ განუცხადოთ ამ ადამიანებს საჯაროდ, რომ ისინი ვერ გაასკვნენ, ვერ აშენებენ აქ ამ გასხვისებულ ტერიტორიას და უნდა დაუბრუნდეს ეს ყველაფერი საკუთრებაში მოქალაქეებს იმისთვის, რომ ღირსეული პატივი მივაგოთ ჩვენ გმირებს.